მოგესალმებით ოტინფოთის სამშენებლო ობიექტიდან, რომელიც გახლავთ თანამედროვე და გამორჩეული კონცეფციის მქონე პროექტი ქალაქ ფოთში. პროექტის მშენებლობა აქტიურ ფაზაშია, ამჟამად მიმდინარეობს მეშვიდე სართულის გადახურვა და მერვე სართულის ფილის დასხმის სამუშაოები ჰანივალ ცემენტის უმაღლესი ხარისხის მასალით. პარალელურად კი მეორე სართულზე მიმდინარეობს პემზის ენერგოეფექტური ბლოკის წყობა. შეგახსენებთ, რომ პროექტი აერთიანებს 81 საცხოვრებელ ბინას თეთრი კარკასის კონდიციით, 1000 კვადრატულ მეტრ სარეკრეაციო სივრცეს მოსასვენებელი ზონებითა და ველობილიკებით, საბავშვო მოედანს, გარე ავტოსადგომებს, კომერციულ და საოფისე სივრცეებს, ლოფტს და კონსიერჟ სერვისს. პროექტი მდებარეობს ახლოს ცენტრალურ პარკთან და ნიკოლაძის სანაპიროსთან, კონსტანტინე რეკვავას 5 ნომერში. ჩვენი პროექტი გამოირჩევა არაჩვეულებრივი ხედებით ქალაქზე, საინტერესოა როგორც საცხოვრებლად, ასევე საინვესტიციოდ. ვთავაზობთ თქვენზე მორგებულ გადახდის პირობებს. 14 თვემდე შიდა უპროცენტო განვადებას და ასევე 15 წლამდე იპოთეკური სესხით სარგებლობას მშენებლობის პროცესშივე, ვინაიდან პროექტის პარტნიორია საქართველოს ბანკი. უძრავი ქონების ღირებულება აქტიურად იზრდება ბაზარზე, ამიტომ დაგეგმეთ თქვენი მომავალი დღეს და მიიღეთ გარანტირებული შემოსავალი ინვესტიციიდან. ოტიუმ ფოთის პროექტის ჩაბარების ვადა 2025 წლის დეკემბერია. დეტალური ინფორმაციისთვის შეგიძლიათ გვეწვიოთ გაყიდვების ოფისში კონსტანტინე რეკვავას 5 ნომერში ან დაგვიკავშირდეთ საკონტაქტო ნომერზე 510 00 30 60.